ლედგანათებები ახსენე და ტვინში ეგრევე წამოყო თავი სიტყვა სოლარიუმი, რატო ეხლა ლედგანათებასთან შეიძლება არ იყოს კავშირი, მაგრამ აი განათებაზე რატომღაც ეს ასოციაცია გამიჩნდა. კვლავ პოპულარულია საქართველოში და არა მარტო. ვიცით რა რისკებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამ რისკების შესახებ ისევ და ისევ უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ თუ ეშმაკს არ ძინავს, ჩვენც ფხიზლად უნდა ვიყოთ, ხო? აი რა შეგიძლია გითხრა სოლარიუმებზე? რამდენად რა რისკებს შეიცავს? რატომ არის ზოგადად დამაზიანებელი და აი ეს მარკეტინგული ხრიკები რაც აქვთ აი რაღაცა ამ ადგილებს ხო სადაც აი ამ სოლარიუმებს რომ აი ახალი ნატურების დაყენებით თითქოს უფრო ნაკლებ რისკს შეიცავს, რამდენად შეესაბამება სიმართლეს და ზოგადად აი რა რეკომენდაციას თუ რჩევებს გაცემდი ადამიანებისთვის, ვინც სოლარიუმს იყენებს? რეალურად კარგს არაფერს არ ვიტყვი სოლარიუმზე, ვერ ვიტყვი ფიზიკურად, იმიტომ რომ 12-ჯერ უფრო ძლიერი გამოსხივება აქვს, ვიდრე შუადღის მზეს წარმოიდგინე და ნატურების ცვალებადობა არ ნიშნავს, რომ უფრო დაცული ხარ, ნიშნავს, რომ უფრო მავნე არის შენთვის. ანუ კარგი ნატურა ნიშნავს უფრო მავნეს და უფრო მაღალ რისკს კანისკიბოს განვითარების დროთა განმავლობაში. უამრავი კვლევა არის ჩატარებული სოლარიუმზე. ბუნებრივია რეკომენდაციები ყველა ქვეყანაში არის, მაგრამ ესე კრიტიკული რეკომენდაცია რომ ამოიღონ საერთოდ სოლარიუმი, ნუ ჯერ სამწუხაროდ აქამდე ვერ მივედით. მაგრამ კვლევების თანახმად თუნდაც 35 წლამდე სისტემატიური მოხმარება სოლარიუმის მელანომას რისკს დაახლოებით 60%-მდე ზრდის. აგრეთვე იმ ადამიანებში, ვისაც თუნდაც 20 წლამდე ერთხელ მაინც გამოუყენებია, კიდევ უფრო მეტად იზრდება კანისკიბოს განვითარების რისკი უკვე დროთა განმავლობაში და თან ეს მელანომა ისეთი კანისკიბო არის, რომ შეიძლება შენ ყოველდღიურ ჩეკაპებზე, ანუ ვერ მიხვდე. და ძალიან სწრაფად მეტასტაზირებს, ერთ-ერთი ყველაზე უფრო აგრესიული და ინვაზიური კიბოა. ფაქტობრივად, რომ აღმოაჩენ ხშირად შორეული მეტასტაზები უკვე სხეულში გასული არის, ხო? ჩვენ ქვეყანაში ეს სტატისტიკა სამწუხაროდ არ არის, მაგრამ აი ხა ამერიკის შეერთებული შტატების სტატისტიკა წელიწადში დაახლოებით 10,000 ადამიანს უდასტურდება მელანომას დიაგნოზი და ეს იმხელა კრიტიკული ციფრები არის, რომ ანუ არ ვიცი, როცა იცი რომ ესეთი სარისკო არის თუნდაც ისედაც მზე და სოლარიუმი რომელიც არის 12-ჯერ უფრო კიდევ მავნე ჩვენი ორგანიზმისთვის, ასე ვთქვათ, ამ არჩევანს რატო უკეთებ შენ თავს, ხო? მაგრამ ნუ სამწუხაროდ ზოგ ადამიანს რისკები არ ესმის და რისკებზე ბევრი არ საუბრობს და უფრო მის რაღაც ნათელ მხარეს უყურებთ. ზოგი ისე არეკლამებს სოლარიუმს, რომ თითქოს D-ვიტამინს, ასე ვთქვათ, უკეთ იღებ, რაც არის სრული სიცრუე, ანუ UVB-ის ხივს არც გამოყოფ სოლარიუმი და რომს გამოყოფდეს, ანუ ესეთი მიღებული D-ვიტამინი ვის უნდა?